ავთანდილ წერეთელი კვლავად საავადმყოფოში რჩება. მისი მდგომარეობის დამძიმებას კი ოჯახი პროკურატურის მხრიდან დაწყებულ დევნას უკავშირებს. ხელისუფლება მაჟორიტარულ სისტემას ართმობს, ოპოზიცია მიცემული პირობის შესრულებას ითხოვს. როდის და რა პირობებით გაგრძელდება მოლაპარაკებები? მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს თორბედზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ბიზნესმენი ავთანდილ წერეთელი ამ დრომდე კლინიკაში რჩება. მისი მდგომარეობა გუშინდელთან შედარებით სტაბილურია. სამედიცინო დაწესებულებაში კი წერეთელი გვიან ღამით გულის შეტევით და უგონო მდგომარეობაში მოათავსეს. ოჯახი ამბობს, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება პირდაპირ კავშირშია მის წინააღმდეგ აღძრულ ცისხლის სამართლის საქმესთან, სადაც ტევე პირველის დამფუძნებლის მამას ფულის გათეთრებას ედავებიან. იმავე საქმეზე ბრალდებულები არიან მამუკა ხაზარაძეც და ბადრი ჯაფარიძეც. ვასილ დაბრუნდაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს ახლა პირდაპირ ეთერში. ვასილ, როგორია წერეთლის მდგომარეობა და რატომ თulis ოჯახი, რომ სასამართლომ და ივანიშვილის პროკურატურამ მას ფაქტიურად სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა? მიშა, ტევე პირველის დამფუძნებელის ავთანდილ წერეთელის ჯანმრთელობის მდგომარეობა დღეისთვის შედარებით სტაბილურია. ის ამ დრომდე რჩება კლინიკა ჰელსიკორში და არის ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. ცოტა ხნის წინ კიდევ ერთი განცხადება გააკეთა მისმა შვილმა ვატო წერეთელმა, რომელიც პირდაპირ და გადაჭრით ამბობს, რომ ეს არის პოლიტიკური დევნის შედეგი. როგორც ვატო წერეთელი აცხადებს, ბოლო პერიოდში აქტიურად მიმდინარეობს მის ოჯახზე თავდასხმა და ხელისუფლების მხრიდან ამ ყველაფრის მოტივაცია არის ტევე პირველის გაჩუმება. ჩემ ოჯახს ცხოვრებაშივე გამოუტანეს სიკვდილის განაჩენი, შინ გადავრჩით, მაგრამ ბრძოლა გრძელდება უკეთესი ქვეყნისთვის და უკეთესი საქართველოსთვის. მარტო ჩემი ოჯახის ბრძოლა არ არის, ეს მთელი საქართველოს ბრძოლა უკეთესი მომავლისთვის. პირადად ამ ტელევიზიისთვის ადამიანის ცხოვრები და ჯანმრთელობით მევაჭრებიან. პირდაპირ მე ხო რა თქმა უნდა მარისთვის უნდა ხდებოდა 70 წლის კაცის ასეთ მდგომარეობაში ჩაგდება. ვატო წერეთელის უკაცრავად ავთანდილ წერეთელის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ განმარტება გააკეთა ასევე კლინიკის დირექტორმა. ის აცხადებს, რომ ავთანდილ წერეთელი რამდენიმე დღის განმავლობაში უნდა დარჩეს კლინიკაში და უნდა მოხდეს მისი მეთვალყურეობა და გარკვეული სამედიცინო პროცედურები არის ამ დროისათვის შესატარებელი. ბატონი ავთანდილ წერეთლის მდგომარეობა ამ ეტაპზე არის სტაბილური. თუმცა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებები ანალიზებში. ვაგრძელებთ როგორც გამოკვლევებს, ასევე მიმდინარეობს შესაბამისი მკურნალობა. უახლოეს დღეებში მისი კლინიკიდან გაწერა არ იგეგმება. ბატონი ავთო წერეთელი არის საერთოდ ჩვენი კლინიკის პაციენტი. ანუ მას კორონაროგრაფია რამოდენიმე თვის წინაც ჩაუტარდა ჩვენ კლინიკაში და შედარება რო გაკეთდა ცვლილებები არის და ვაგრძელებთ კვლევას. მთავარი არხის მაყურებელს შევახსენებ, რომ ავთანდილ წერეთელი კლინიკა ჰელსიკორში გუშინ გამოიყვანეს. გუშინის ოჯახის წევრებმა უგონო მდგომარეობაში ნახეს, თუმცა როგორც უკვე გითხარით, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისათვის არის დამაკმაყოფილებელი, მაგრამ ექიმებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ავთანდილ წერეთელი რამდენიმე დღის განმავლობაში ისევ დარჩება კლინიკაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა ავთანდილ წერეთლის მდგომარეობის შესახებ. და როდის განახლდება მოლაპარაკებები ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, აპირებს თუ არა ივანიშვილის საზოგადოებასთან დათმობაზე წასვლას და მიცემული სიტყვის შესრულებას. რამდენიმე წუთში ამ თემის დეტალებით ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება და გვეტყვის, ვინ რა პირობებით აპირებს მიუჯდეს მოლაპარაკების მაგიდას და როდის განახლდება დაანონსებული მოლაპარაკება. გამთენიისას კი ინფექციურ საავადმყოფოში ჩინეთის კიდევ 2 მოქალაქე შეიყვანეს. ისინი ერთ-ერთ სამშენებლო ობიექტზე მუშაობდნენ და საქართველოში თავისი სამშობლოდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდნენ. ისინი კარანტინში არიან მოთავსებულები, მათი ანალიზები კი ლუგარის ლაბორატორიაში შემდგომ კვლევებზეა გადაგზავნილი. რაც შეეხება ჩინეთის კიდევ 2 მოქალაქეს, რომლებიც საავადმყოფოში მანამდე მოათავსეს, მათ კორონავირუსი არ დაუდგინდათ. გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში ამ თემაზე საუბარში. გიგლა, რა ვიცით ამ ახალი შემთხვევის შესახებ? მიშა, დაახლოებით 4 საათში გავიგებთ სავარაუდო პასუხს, უბრალოდ ზუსტ პასუხს აქვს თუ არა ჩინეთის 2 მოქალაქეს კორონავირუსი, რომელიც წუხელ გვიან ღამით შეიყვანეს ინფექციურ საავადმყოფოში. ამირან განყრელიძე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ეს 2 მოქალაქე საქართველოში რამდენიმე კვირის წინ ჩამოვიდა. ისინი საქართველოში რეგიონში ერთ-ერთ ობიექტზე, ინფრასტრუქტურულ პროექტზე მუშაობენ. მათ აღენიშნებოდათ გარკვეული სიმპტომები, რომელმაც ეწვი გააჩნია და სწორედ ამის გამო ისინი გადაიყვანეს ინფექციურ საავადმყოფოში. მიუხედავად ამ ინფორმაციის არსებობისა, რომელსაც დაავადებათა
საქართველოს ეროვნული ცენტრი ფლობს. დღეს ვიყავით ჩვენ ინფექციურ საავადმყოფოში დილით მისული ინფორმაციის მოსაკითხად, თუმცა ინფექციური საავადმყოფოს ექიმმა ჩვენთან არ თქვა ახალ მოქალაქესთან დაკავშირებით, ჩინეთის ორ მოქალაქესთან დაკავშირებით. მან შეიძლება ითქვას, რომ დამალა ეს ინფორმაცია, თუმცა ის საუბრობდა იმ ორ მოქალაქეზე, რომელიც გუშინ შუა დღეზე შეიყვანეს ინფექციურ საავადმყოფოში და მან თქვა, რომ მათი მდგომარეობა არის სტაბილური და ისინი შესაძლოა დღეს გაწერონ. რაც შეეხება ამ ორ მოქალაქეს, რომელიც გუშინ გვიან ღამით შეიყვანეს ინფექციურ საავადმყოფოს, შეიძლება ითქვას, რომ დღეს არ სურდა ინფორმაციის გავრცელება ამ ორ მოქალაქესთან დაკავშირებით. პაციენტები არიან შუაღამეს შესული, დიახ, ორი პაციენტი, რომელთაც დღეს მიმდინარეობს კლინიკური დაკვირვება და შესაბამისად ჩვენი ეპიდემიოლოგიური ჯგუფი არის იქ, რომელიც სწავლობს მათ ეპიდემიოლოგიურად, ანუ როდის ჩამოვიდნენ, რა გზა გამოიარეს, სად მუშაობენ, დასაქმებული არიან ერთ-ერთ დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტზე საქართველოში და მათზე ახლა სწორედ იღება სინჯები და დაიდგმება დაახლოებით იცით, რომ ამ მოლეკულურ რეაქციას, რასაც ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებულ PCR ტექნოლოგიას დამყარებულ რეაქციას, ჭირდება დაახლოებით 4-დან 5 საათამდე. ხანდახან ჭირდება გადადგმაც მერე, ამიტომ დღის ბოლოს იქნება პასუხი. დღეს როდესაც ვკითხეთ ინფექციური საავადმყოფოს ექიმს, ეს ინფორმაცია დამალა მარინა ეზუბაიამ. არავის არაფერი არ დაუმალავს. არ უთქვამს, რომ ახალი პაციენტები იყვნენ შეყვანილი. არავის არაფერი არ დაუმალავს, ინფექციურ საავადმყოფოში შედის ძალიან ბევრი ავადმყოფი. და მათ შორის ამ ტიპის ავადმყოფები, ამიტომ ყოველწუთიერი ინფორმაცია არ იძლევა. როგორც გკითხავთ, ამ ჩინეთის ორ მოქალაქეს ანალიზები უკვე აიღეს და ლუგარის ლაბორატორიაში ახლა მიმდინარეობს კვლევა იმასთან დაკავშირებით, საბოლოოდ დადგინდეს პასუხი, აქვს თუ არა მათ კორონავირუსი. ისინი გვიან ღამით შეიყვანეს ინფექციურ საავადმყოფოში და ინფექციური საავადმყოფო უკვე ახლა აცხადებს, რომ თუნდაც ექნებათ მათ საბოლოოდ ინფორმაცია ამის შესახებ გაავრცელებენ ამ ჩინეთის ორ მოქალაქეზე საბოლოო პასუხს. დაახლოებით რამდენიმე საათში ჩაინიშნება ბრიფინგი ინფექციურ საავადმყოფოში. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ჩინელი ექიმი ლი ვენ ლიანი, რომელმაც მომაკვდინებელი ვირუსის შესახებ საზოგადოებას პირველმა მიაწოდა ინფორმაცია ამავე ინფექციით თავად გარდაიცვალა. კორონავირუსის შესახებ მოსახლეობა მან ვიდეო მიმართვით გააფრთხილა, რის შემდეგაც პოლიციაში დაიბარეს და დეზინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულეს. სავარაუდოდ ექიმი პაციენტისგან დაინფიცირდა. ჩინეთში კორონავირუსით გარდაცვლულთა რაოდენობამ კი უკვე 638-ს მიაღწია. ინფიცირებულია 31,500 ადამიანი. Paralelურად ცნობილი ხდება, რომ იაპონიის სანაპიროებთან გაჩერებულ საკრუიზო ლაინერზე კორონავირუსის 61 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. კარანტინის გამო მგზავრებს ხომალდის დატოვების უფლებას არ აძლევენ. 100 დეპუტატი პროპორციული სისტემით 50 მაჟორიტარულით ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ეს შეთავაზება საბოლოოა და აღარაფერს დათმობს. ოპოზიცია კი დაპირებულ პროპორციულ სისტემას ითხოვს და სხვა ვარიანტებს არც განიხილავს. ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის მიმდინარე მოლაპარაკებები ერთი შეხედვით ჩიხშია შესული პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავლის საპონელად მხარეები მაგიდასთან კიდევ ერთხელ უნდა დასხდნენ ამჯერად მეხუთე რაუნდზე. ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთება ამ თემაზე საუბარში. ნინო, თუ არის ცნობილი, როდის იმართება მოლაპარაკებების შემდეგი რაუნდი და ვინ რას ელოდება ამ მოლაპარაკებებისგან? გაიმართება თუ არა მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი, ჯერჯერობით ცნობილი არ არის და არც ხელისუფლებაში და არც ოპოზიციაში ამაზე არ საუბრობენ. მაგრამ კეთდება უკვე განცხადებები, ვინ რის დათმობას დააპირებს და რის დათმობას არ აპირებს. უმრავლესობის მხრიდან დღეს არის ულტიმატუმი წაყენებული ოპოზიციის მიმართ 150-ზე, ისინი ამბობენ ის ვარიანტი, რომელიც დიპლომატებთან შეხვედრაზე ცდებს მაგიდაზე, წინააღმდეგ შემთხვევაში დღეს კახიკალაძემაც თქვა პარტიის გენერალურმა მდივანმა, რომ თუ ამას ოპოზიცია არ დათანხმდება, მაშინ არჩევნები ჩატარდება იმ სისტემით, რომელიც ახლა არის ქვეყანაში და შერეული სისტემის გარდა სხვა სისტემას ქართული ოცნება მათი თქმით არ დათანხმდება. ანუ პროპორციულზე უარს აცხადებენ და კიდევ ერთი დღეს მართლმა პარტიამ თქვა ისიც, რომ მათ აქვთ, რომ ისინი ისევ იმედი, რომ ისევ უმრავლესობით მოახერხებენ მოსვლას, მეტიც კახიკალაძე აანონსებს, რომ ქართული ოცნება შეძლებს სავარაუდოდ საკონსტიტუციო უმრავლესობა მიიღოს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. ერთადერთი პოლიტიკური პარტია, ვისაც აქვს რეალურად გამარჯვების შანსი და მოიპოვოს მხარი უმრავლესობა პარლამენტში, ეს არის ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს. შეიძლება საკონსტიტუციო უმრავლესობაც კი. საზოგადოებაში არის ძალიან დიდი მხარდაჭერა. შეთავაზება, რომელიც ჩვენი მხრიდან იქნა გაკეთებული, ეს არის კომპრომისული ვარიანტი 150-ზე, როგორც ახლა ვისაუბრე. თუ ისინი არ დათანხმდებიან ჩვენ შეთავაზებას, რა თქმა უნდა, არჩევნები ჩატარდება შერეული არსებული სისტემით, რომელიც არის კონსტიტუციური, რომელიც არის დემოკრატიული.
რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლება იმ ვითარებას, რომელიც დღეს ქვეყანაში არის შექმნილი, საერთოდ ვეღარ აკითხავს. ისინი ამბობენ, რომ მთავარი დანაპირები იყო პროპორციული სისტემა. სწორედ პროპორციული სისტემით უნდა ჩატარდეს არჩევნები, ან იმ ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელით, რომელიც ოპოზიციამ შეიმუშავა და რომელზეც ოდირის დასკვნაც ამ დროისთვის არის მოსული. ოპოზიცია ამბობს, რომ ისინი ხელისუფლების ამ შეთავაზებას 150-ზე არ დათანხმდებიან, რადგანაც მათთვის გაუგებარი არის თუნდაც თუ როგორ უნდა მოხდეს ამ 50 მაჟორიტარის, ანუ ოლქების გადანაწილება, როგორ მოხდება. ოპოზიციასაც არ აქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როდის შეიძლება შედგეს მეხუთე რაუნდიც. ისინი ამბობენ, რომ არ დათმობენ და მთავარი მოთხოვნა ისევ იქნება პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარება, რადგან მათი თქმით ეს სწორედ ხალხის მოთხოვნაა. უმცირესობით ხმებით 10-დან 3 ხმით ან ნაკლებით უმრავლესობა მოიპოვოს ნებისმიერმა ძალამ ან საკონსტიტუციო კონდეს ნახევრით, ჩვენ ოპოზიციამ უარი უთხარით შეხვედრაზე იქვე კაფიო და საბოლოო მერე გარეთ და 1000-ჯერ, ასე რომ ესეც რაღაცა ისტერიკის ნიშანია, რომ იმეორებენ, რომ აი ამაზე უნდა იფიქრონ და ბატონო თავაკვაძე იქამდე ზალკალიანი იყვნენ ვაშინგტონში, შეერთებულ შტატებში და იქ უხვად გასცეს დაპირებები, რომ პროგრესი იქნება და დაალგებდა. არ ვიცი რას გულისხმობდნენ. თუ ამას გულისხმობდნენ, კიდევ ერთხელ უთქვიეთ სიცრუე საქართველოს მეგობრებისთვის და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქართული საზოგადოებისთვის. თალაკვაძემაც იცის, ამერიკელებმაც და ევროპელებმაც, რომ ის ვერსია, რაც შემოგთავაზა თალაკვაძემ და ოცნებამ, არის მიუღებელი. აქ არის არა მხოლოდ 100 და 50, არამედ ის, რომ პროპორციულ არჩევნებზე საერთოდ უარი ითქვა 3 დღემშიოთ. ამასთანავე 150 მიუღებელია, პროპორციულ არჩევნებზე უარის თქვა მიუღებელია. თუმცა შესაძლოა აღმოჩნდეს მისაღები, სხვა ბალანსი პროპორციულ და მაჟორიტარულ მანდატებს შორის, რომელიც სისტემას მაქსიმალურად მიიყვანდა პროპორციულ შედეგამდე. ქართული ოცნება შეიძლება უმრავლესობით ან კონსტიტუციური უმრავლესობით მოვიდეს ხელისუფლებაში მხოლოდ და მხოლოდ იმაზე უარესი გაყალბების შედეგად, რომელიც იყო 2018 წელს. თუ ამ იდიოტიზმზე წავლენ და თუ თავის მტრები არიან, აი გავრილოვის ღამე მონაგონი იქნება, იმას გადაეყრებიან და ეხლა რო არ დაიწყონ გამოძიება და დაგვემუქრენო და ისაო. თითი რო არ გაანძრიოს ოპოზიციამ, საერთოდ ხვალ რო შევწყვიტოთ ყველანაირი ბრძოლა და მუშაობა, ქვეყნიდან რო წავიდეთ, საქართველოს მოქალაქე აღარ მოითმენს, იმიტომ რომ ერთდროულად ადამიანის უფლებების დარღვევა, არჩევანის უფლების წართმევა და ეკონომიკური გაუბედურება შიმშილთან ერთად არც ერთ ქვეყნის მოქალაქეს არ მოუთმენია ჯერ. მაშასე როდის გაიმართება მოლაპარაკებების რაუნდი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის კვლავაც გაურკვეველი რჩება. წერილების ომის შემდეგ კი პირველი პირისპირ შეხვედრა გაიმართა ვაშინგტონში არჩილ თალაკვაძე, იქ სენატსა და კონგრესში იქაურ კანონმდებლებს შეხვდა, რომლებიც ბოლო 1 თვეა საქართველოს მთავრობას უკიდურესად მწვავე და კრიტიკულ წერილებს წერდნენ. პირველი შეხვედრა სენატორ რობინ ვიკერთან, ჯონ ვილსონთან, ადამ კისინგერთან და მოკავშირეებთან გაიმართა რას ელის საქართველოს ხელისუფლებისგან ვაშინგტონი ამჯერად პირადად მოისმინა არჩილ თალაკვაძემ მათი პრეტენზიები და პოზიციები. სტრატეგიული პარტნიორები თავის პოზიციას არცვლიან და პროპორციული სისტემის ჩაგდების შემდეგ ქვეყანაში არსებული კრიზისიდან გამოსავლად კვლავ პოლიტიკურ დიალოგს ასახელებენ. დეტალებზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ვფიქრობ, არის თავდადების დრო, რომ გაგრძელდეს მუშაობა იმის უზრუნველსაყოფად, რომ საქართველოში დემოკრატიამ იმუშაოს ისე, როგორც ამდენი ხანი მუშაობდა. საქართველო რომ არ გვაინტერესებდეს, მას რომ არ ვხედავდეთ, როგორც ჩვენი მომავლისთვის მნიშვნელოვან ქვეყანას, საქართველოთი არ დავინტერესდებოდით, მაგრამ ჩვენ დაინტერესებული ვართ. ვფიქრობ, დიალოგის გაგრძელება ნებისმიერი მიმდინარე კრიზისის გადასაჭრელად მნიშვნელოვანია. ჩვენ ვრჩებით ამის ერთგული, ჩვენ ვრჩებით ქართველი ხალხის და გამოსავლის ძიების ერთგული. ძალიან კარგი საუბარი გქონდა ყველა შეშფოთებაზე, ჩვენს ყველა საერთო ინტერესზე. ვიმედოვნებ, ზოგადად გამოსავალს ძალიან მალე მივიღებთ. ჩვენ მთავრობასთან უფრო მეტად ვურთიერთობთ ვიდრე ვინმე სხვასთან. როდესაც ვხედავთ შეშფოთების მიზეზს, ჩვენ გამოვხატავთ ამას შეშფოთებით, მაგრამ ამ შეშფოთების გამოხატვა არ უნდა იყოს აღქმული როგორც იმედგაცრუება ან სიბრაზე. კონგრესმენებს ჩვენგან სჭირდებათ პასუხები, მეტი ინფორმაცია და ჩვენ ამ პასუხებით ვართ აქ ჩამოსული. ჩვენი მიზანი არის, რომ დროულად დავხუროთ ის საკითხები, რომელიც ჯერ კიდევ რჩება დისკუსიის საგნად პოლიტიკური დიალოგის ფარგლებში და დროულად დავიწყოთ არჩევნებისთვის მომზადება. ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა და აუცილებლად შევასრულებთ ამ პასუხისმგებლობას, რომ არჩევნები საქართველოში ჩატარდება დემოკრატიულად, გამჭვირვალედ, მიუხედავად იმისა, თუ რა შეთანხმება
შედგება არჩევნების მოდელთან დაკავშირებით ჩვენსა და ოპოზიციას შორის. წერილები ჩვენთვის არის ჩვენი მხრიდან მიღებული როგორც მეგობრების მოსაზრება, ამიტომ ჩამოვედით აქ რომ პირდაპირ უშუალო საუბარი შედგეს. საქართველოში არ დარჩა დამოუკიდებელი მედია საშუალება, რომელიც ხელისუფლებამ მიზანში არ ამოიღო და რომელსაც მმართველი პოლიტიკური ძალა არ ავიწროვებს. რეპორტიორების საზღვრების გარეშე საქართველოსთან დაკავშირებით კრიტიკულ და უმძიმეს ანგარიშს აქვეყნებს და წერს, რომ თავისუფალი სიტყვა საქართველოში საფრთხეშია და მას ხელისუფლება ებრძვის. კიდევ გაწერია დოკუმენტში რამდენიმე წუთში უფრო ცვლად მოგიყვებით. ხანძრის კიდევ ერთი მსხვერპლი ამჯერად თბილისში და ძლიერი დაკვამლიანება საცხოვრებელ კორპუსში ქავთარაძის ქუჩაზე გაჩენილ ხანძარს ხანში შესული ქალბატონია მსხვერპლა, შენობიდან კი მოსახლეობა გაიყვანეს. რამდენიმე წუთში გაჩვენებთ რა ხდება შემთხვევის ადგილზე, სადაც ამ დრომდე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ. ისანში მოკლული ინდოეთის მოქალაქის გვამი სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში ისე გადაასვენეს, რომ ოჯახს ამის შესახებ არ შეატყობინეს. სადაო ტერიტორიის გამო დაწყებული კონფლიქტი მეზობლებს შორის სისხლიანი ანგარიშწორებით დასრულდა. მოკლულის მეუღლე ყვება, რომ მალიკ მაჰმად უდინმა მეზობლების თავდასხმა საკუთარი ტელეფონით გადაიღო, თუმცა ეს ვიდეო კადრები ახლა პოლიციაშია. მოკლულის ოჯახი ამტკიცებს, რომ სისხლიან გარშევას არაერთი დაპირისპირება უძღოდა წინ, თუმცა სამართალდამცველების მხრიდან რეაგირება არ ყოფილა. მკვლელობისთვის დაკავებული 60 წლის მამაკაცის ახლობლები კი ამტკიცებენ, რომ გრიშა მეჟლუმიანს არ უსვია. მეზობლის მხრიდან მუქარა 1 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. არაერთხელ მივმართეთ პოლიციას, რომ აღეკვეთა მისი მხრიდან ეს ფაქტი, თუმცა მათ რეაგირება არც ერთხელ არ მოუხდენიათ. დღეს ქმარი მომიკლეს ყველას თანდასწრებით. ახლა ისიც კი არ ვიცით, სად ყავთ გადაყვანილი. 20-30-50 time. I don't remember. მას ჩვენი ტერიტორიის მისაკუთრება სურდა და სწორედ ეს იყო კონფლიქტის მიზეზი და საბოლოოდ ამ უბედურებისაც. პოლიციაში ყოველდღე ვრეკავდით. მივმართეთ მერიას, თუმცა უშედეგოდ. ეს რა ქვეყანაა, მაინც და მაინც ეს უბედურება უნდა მომხდარიყო? სანამ მკვლელი ესროდა, ჩემი სიძე ყველაფერს ტელეფონით იღებდა. პოლიციამ კი ტელეფონით ჩამოგვართვა. თბილისში მრავალსართულიან კორპუსში გაჩენილ ხანძარს ერთი შუახნის ქალი ემსხვერპლა, შემთხვევა ქავთარაძის ქუჩაზე გვიან ღამით მოხდა. ძლიერი დაკვამლიანების გამო საჭირო გახდა შენობის ევაკუაცია და იქიდან რამდენიმე მოსახლის გაყვანა. შემთხვევის ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები ამ დრომდე რჩებიან და მუშაობას განაგრძობენ. სულ კი ხანძრის სალიკვიდაციოდ 7 სამაშველო სახანძრო ბრიგადა მუშაობდა. ექსპერტები მუშაობენ ადგილზე, მიმართეთ პრესცენტრს. როგორც იცით, ექსპერტები მუშაობენ. მიმართეთ პრესცენტრს. პირველი დათვალიერების შედეგად რა? არაფრის თქმა არ შემიძლია ამ ეტაპზე. სად არის გადასახადულია უკვე? არ შემიძლია არაფრის თქმა. რეპორტიორების საზღვრების გარეშე შეშფოთებულია საქართველოში პოლიტიკური ზეწოლის ბოლო მაგალითების გამო, რაც ორგანიზაციისავე შეფასებით ძირს უთხრის ქვეყანაში პლურალიზმს და სიტყვის თავისუფლებას. ერთ მაგალითად დასახელებულია აჭარის ტელევიზიის მენეჯმენტში ცვლილებები და ნათია ზოიძის გათავისუფლება. ანგარიშში ასევე წერია, რომ საქართველოს მთავრობა ქართული ტელეარხების მიმართ მიკერძოებულ პოლიტიკურ ზომებს ატარებს. ამის საილუსტრაციოდ ორგანიზაცია ასახელებს გადასახადების ამოღების მეთოდებს. მთავრობა ტელეკომპანია რუსთავი 2-სა და იმედისთვის 15 მილიონი ევროს ოდენობის გადასახადის გადავადებას დათანხმდა, მაშინ როცა კრიტიკულ მედიასთან მიმართებაში მსგავსი პოზიცია არ გამოიყენა. ტელეკომპანიაში ასევე საუბარია მთავარი არხისა და TV პირველის დამფუძნებლების წინააღმდეგ დაწყებულ სისხლის სამართლებრივ დავაზე, ასევე რუსთავი 2-ის შემთხვევაზე, სადაც წერია, რომ იქ განვითარებულმა მოვლენებმა დამოუკიდებელი ტელეკომპანია მთავრობის რუპორად გადააქცია. ჯარს იმაზე მეტად ვერ დასჯი, ვიდრე დღეს არის, როდესაც მისი მთავარსარდალი სალომე ზურაბიშვილია. ასე ეხმაურება ქვეყნის პირველი პირის შურისძიებას ოპოზიცია. საქართველოს პრეზიდენტის საჩივრის საფუძველზე სასამართლომ 1 წლით პატიმრობა 2008 წლის ომის მონაწილეს სერჟანტ გიორგი რუსიტაშვილს მიუსაჯა, რომელმაც სოციალურ ქსელში პრეზიდენტის და მისი ოჯახის მიმართ უცენზურო და მუქარის შემცველი სიტყვები გამოიყენა. ახლა მსჯავრდებულ სერჟანტზე ძებნას საქართველოს ხელისუფლება წითელი ცირკულარით გამოაცხადებს. მასთან ერთად შესაძლოა ბრალდებული კიდევ 87 ჯარისკაცი აღმოჩნდეს. შეუძლებელია ჯარი იმაზე უფრო მეტად დასაჯო, როგორც ის არის დასჯილი დღეს, როდესაც მათ მთავარსარდლად არის წარმოადგენელი სალომე ზურაბიშვილი და ეს გააკეთა კონკრეტულად ივანიშვილმა. ჩვენ ზუსტად ვიცით, ყველამ დავინახეთ, რომ ივანიშვილმა სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტის თანამდებობაზე დადო, როგორც 90-იან წლებში ოროსან ბავშვებს დებდნენ უნივერსიტეტში
ფულით და ჩაწყობით. აი ამ ფორმით არის დანიშნული პრეზიდენტად და ეს მოცემულობა, ეს სალომე ზურაბიშვილი არის პრეზიდენტი, არის უდიდესი სასჯელი ქართველი ჯარის, რომელიც მას ივანიშვილმა მოუვლინა. ხელისუფლების დავალებით რომ ხალხი აგინებს ოპონენტებს, დიდსაც, პატარასაც, ეს გაცილებით უფრო უცხოად ეს არის თურმე არაფერი, ეს ახლა ხალხის რეალური აღშფოთება. ასეთები გვინახავს, მე დიპლომით წარმოშობით ისტორიკოსი ვარ და ბევრი შემბილია გავიხსენო დიქტატურობის მოსურნე ადამიანები როგორ ამთავრებდნენ და საქართველოს ავტორიტარებს ვერ შეეგუება. კაფეო არის რომ ეს არის ორგანიზებული, როგორც სამხედროების წინააღმდეგ, ისე პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. ამის ორგანიზატორი შესაძლოა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთ-ერთი კაცი, როცა არის ხელისუფლების პირამიდა. დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ გრემისხევში მგელმა 57 წლის ქალი ცისანა ხუბაშვილი საცხოვრებელ სახლთან ახლოს დაგლიჯა. მას დაზიანებები სახის, ხელისა და ფეხის არეში აქვს მიყენებული. დაზარალებულს გადაუდებელი ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. როგორც დაზარალებული მთავართან საუბარში ყვება, მგელი თავს სწორედ იმ დროს დაესხა, როდესაც სახლიდან პირუტყვი საბალახოდ გაჰყავდა. ქსელში ოპერაციას გამიწევენ ახლა. არხი იყო დილით და მე საქონელი რომ გავრაკე, ვიდექი და უნდა გავეჭახა. შორარახში და ხარი, მაგრამ დაგლიზო პირველი იყო. რამოდენიმე წლის წინ ბავშვი დაგიძესე. პოლიცია ასეთქვა საგანგაშოდ ვითარება არ არისო. არაბასო ეს ლიკვიდაცია მოახდინოს ამ გლისო. ქირურგიის ეროვნულ ცენტრში შემოიყვანეს პაციენტი მძიმედ დაზიანებული, როგორც თვითონ აღნიშნავს, მისი სახლის ეზოშთანვე, დუშეთის რაიონში, დაესხა თავს მგელი და მიიღო მძიმე დაზიანებები მრავლობითი. დაგლეჯილი აქვს სახე, ორივე კიდური და ზურგი. ყველაზე მძიმე დაზიანებები იყო სახის არეში და მარცხენა ზემო კიდურის არეში. მის სიცოცხლეს ამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება. უნებრივი აირის გამათბობლის მსხვერპლის საოკუპაციო ხაზის სიახლოვეს შუახნის ქალის სოფელ ზერთში გარდაცვლილი იპოვეს. შემთხვევა კი გვიან საღამოს მოხდა. წინასწარი ვერსიით ქალი აბაზანაში გაზის გამათბობლის ნამწვით გაიკუდა. მომხდარის დეტალებზე ოჯახს საუბარი არ სურს, ადგილზე კი სამართალდამცველები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. გაზით გაკუთულა ბანაობდა და გაიკუდა. დედამ თილმა გაიგო უწინა, არ გამოვიდა, მე ქმარს დაურეკა და შეუნტრევიათ შუშაი და ძირსაგდებულა. ბაბანოში იყო შესულიყო და არ ვიცი, გაზით მოიგუდა, აგულმა უმტყნა, არ ვიცით ჯერ არაფერი. ექსპერტიზაზე გადაიგზავნა და გვეცოდინება მე პასუხი. ავტოსაგზაო შემთხვევა გორში სოფელ ოთარაშენთან ძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. დაშავებული 35 წლამდე მამაკაცია, ის კლინიკა გორმითში შეიყვანეს, სადაც შესაბამისი სამედიცინო დახმარება გაუწიეს. ექიმების თქმით, მას დაზიანებები თავის არეში აქვს მიღებული. სასწრაფო დახმარების ბრიგადის მეშვეობით შემოყვანილია პაციენტი ავტოსაგზაო შემთხვევის ადგილიდან, რომელსაც აღენიშნებოდა თავის ტრავმა, ჩაუტარდა შესაბამისი კვლევები და მკურნალობას აგრძელებს ქირურგიულ დეპარტამენტში. დღეს გახდება ცნობილი, ვინ იქნება ქვეყნის გენერალური პროკურორი. ყოველ შემთხვევაში საპროკურორო საბჭომ 4 საბოლოო კანდიდატიდან ერთი უნდა შეერჩიოს, მათ შორის კი არის ირაკლი შოთაძეც, ყოფილი გენერალური პროკურორი. დიდი ალბათობით ოცნება მთავარი მბრალდებლის სავარძელს უკვე მეორედ სწორედ სავარაუდოდ სწორედ შოთაძეს გადააბარებს. კიდევ დაშეხება სხვა კანდიდატებს, ვალერიან ვაჭარაძე, დარიკო თორდია და სოფიო შენგელია კონკურსის მონაწილეები პოლიტიკური ოპოზიციის შეფასებებით მხოლოდ ფორმალურად არიან. საქმით მოლოდინი მაქვს, რომ შოთაძეს დანიშნავს ბიძინა ივანიშვილი პროკურორად. ანუ ჩემთვის ახლა შოთაძეები და თადუმაძეები არიან ბიძინა ივანიშვილის სახის ადამიანები, რომელთაც ემსახურებიან არა მართლმსაჯულებას, არამედ ბიძინა ივანიშვილს. საპროკურორო საბჭო, ხო, გახსოვთ ალბათ დიდი ზარზეიმით დაიწყო ეს რეფორმა. თავისთავად არის ზუსტად ამ მახინჯი მართლმსაჯულების, პოლიტიკური მართლმსაჯულების ერთი განშტოება. ჯერ საპროკურორო საბჭოს განხილულიც კი არ ქონდა, მოსმენიც არ ყავდა ისე პარლამენტის წევრებმა იუსტიციის მინისტრმა ყველამ დაადასტურა
დაასტურეს, რომ ეს არის უნიკალური კანდიდატი და გამოხატეს თავიანთი მზადყოფნა წინასწარ იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი მისცემენ შოთაზის ხმას. ეს არის ქართული ოცნების პოლიტიკური გადაწყვეტილება, ისინი მზად არიან წარუმატებელი გენერალური პროკურორი ისევ დააბრუნონ თანამდებობას. ივანიშვილის პირობებში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მთავარი პროკურორი ვინ კი შოთაძე იქნება და ამით არაფერი არ შეიცვლება. სანამ არ შეიცვლება თვითონ ქართული ოცნება. ეს ყველაფერი ემსახურება ისევე როგორც მთელი სახელმწიფო ემსახურება ბიძინა ივანიშვილს და მის კაპრიზებს, მის ახირებას და თამაშს ამ ქვეყნით. ზოგადად ეს საბჭოც და ეს მთელი ეს პროცედურაც არის შირმა იმისთვის, რომ ხელისუფლების სასურველი კანდიდატი იქნას არჩეული. შოთაძე ვიცით, რომ დანამდვილებით ხელისუფლების კაცია და ერთხელ უკვე გადაყენებული ამ თანამდებობიდან სამართლიანად. ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალებმა კი ალ-ქაიდას ერთ-ერთი ლიდერის ქასიმ ალ-რაიმის ლიკვიდაცია განახორციელეს. ცნობილი ხდება, რომ დაგეგმილი სპეცოპერაცია არაბეთის ნახევარკუნძულზე მარიბის პროვინციაში ჩატარდა. თუმცა თეთრი სახლი ზუსტ დროს და ზუსტ ადგილმდებარეობას არასაჯაროებს ვრცელდება ინფორმაცია, რომ ის კოორდინირებული იყო დაზვერვის ცენტრალური სააგენტოს მიერ. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებით ამერიკელი სამხედროები ქასიმ ალ-რაიმის ლიკვიდაციას 2015 წლიდან მოყოლებული ცდილობდნენ და მასზე ინფორმაციის სანაცვლოდ სახელმწიფო დეპარტამენტს 10 მილიონიანი ჯილდოც ჰქონდა დაწესებული. თურქეთში კი სარკინიგზო ავარიის შედეგად რამდენიმე ადამიანი მძიმედ დაშავდა. ინციდენტი აღმოსავლეთ რეგიონში, აღმოსავლეთ ნაწილში მოხდა, როდესაც სატვირთო მძღოლი საგზაო გამაფრთხილებელ ნიშანს არ დაემორჩილა და დიდი სიჩქარით მიმავალ მატარებელს გზა გადაუკეტა. პოლიციის განცხადებით მძღოლი მძიმე დაზიანებებით უახლოეს სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს, თუმცა ის გადარჩა. ინციდენტის შედეგად სარკინიგზო მიმოსვლა 2 საათის განმავლობაში შეფერხებული იყო. ასეთი ახალი ამბები ამ დროისთვის ჩვენ პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დავგვიდებით.